ვართ ლიტერატურული მარათონის გამარჯვებულები, ფიზიკა-მათემატიკის მეექვსე საჯარო სკოლის მოსწავლეები, რომელიც ჩაატარა აჭარის განათლების სამინისტრომ. ზოგადად ლიტერატურა ყოველი ჩვენგან შზის, თუმცა ამ კონკურსმა უფრო მეტი მხარდაჭერა მოგვცა წიგნების კითხვის მიმართ, უფრო ბიბლიოთეკაც უფრო მომხიბვლელი იყო ჩვენთვის და გუნდური მუშაობით მივაღწიეთ იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთის კონკურენტები ვიყავით, მაინც შევძელით გამარჯვება. პირველ რიგში გადავხდი დიდ მადლობას ჩვენი სკოლის მასწავლებლებს, ადამიანებს, რომლებიც გვერდში დაგვიდგნენ. ძალიან დიდი როლი ითამაშეს ჩვენს, ასე რომ ვთქვათ, წარმატების საფუძველი ჩავიყარეთ. ასე თუ ისე მაინც ჭირს კითხვის კულტურა და ძალიან კარგი საქმე კეთდება ამით. მინდა მადლობა გადავუხადო საერთოდ ყველა ადამიანს, საერთოდ ვინც კითხულობს და ბავშვებს აძლევს კარგ მაგალითს. ძალიან დიდი წიგნის პოპულარიზაცია მოახდინა ამან. ანუ ყველა ჩვენგანში განავითარა რაღაცის წარმატების სურვილი, ასე ვთქვათ რა. და შესაბამისად, ყველამ დავიწყეთ მისთვის მუშაობა, ყველას ჰქონდა რაღაც კონკრეტული მიზნები, ყველას გვინდოდა გამარჯვება. ყველაზე მთავარი მაინც ჩემი აზრით ის იყო, რომ მხოლოდ ის არ იყო, რომ წაგეკითხა წიგნი და შემდეგ იმ წიგნის მიხედვით გაგეცა პასუხები. ავტორების შესახებ, თვითონ წიგნების შესახებ, რა როლი, ანუ რა როლი ითამაშა ამან საზოგადოების განვითარებაში, ყველაფრის შესახებ მოვიძიათ ინფორმაცია, ყველაფრის შესახებ ვუზიარებდით ერთმანეთს. რაც აქ სკოლა დაარსდა, ასეთი რაოდენობის წიგნები არ შემოსულა. ბავშვებს გავახარებთ და სხვადასხვა ლიტერატურით დავაკმაყოფილებთ. მოთხოვნილება იყო ბავშვების მხრიდან ახალი ლიტერატურის და დაგვაკმაყოფილეს. მადლობა სკოლის სახელით და ბიბლიოთეკარის სახელით კი.